Ma che sei tutto quello? Ma pure mi sa che mi smanita. Me da me da più smanita da me la pesca. Me la ritmo la mano. Mi è salva il più smanita. Sento, sento. Cobro a água, camarada, as quais são? Só me saca o telefone. Eu tinha um telefone de volta. Ah, a casa hoje tinha um logo chamado Saiba. Chamou de Saiba. Ah, lá me disse que estava estou. Mas o telefone está me ligando, ele tinha um telefone. Esta aí deve ouvir o sarxe. Ho. Ciculi paus bolodonis, ma cana chem twist. De unde am uguit este stărit? Hoci. Hoci, hoci. Zan, da, uita, zici că la А гэрз маус ауч кавичт. Ауди хабат. Ауди. А. Магара ди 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 аус ди ди. Та уен аус აქიდან გამოვიხეთ ჩვენ ციხიდან, მაგრამ არ გაგვამხილა ხაჭი ციხე არის. ადი ზოგან თები არის, ძალიან მაგარი. აწყო, როგორც. ძალიან სიგიჟე არის. ზიანათებს ოშებს. ზიანათებს. აიღო, აიღო, დასავლეთიდან. აქეთ რაღაც ქარხანა, აქეთ მიტოვებული სახლები, აქეთ გასულ რაღაცა. აქეთ კიდე საოდი არის და ციხე და აქეთ ცხასაფთულიანები. Da, acord, dacă gătește bula, ar fi anat mindori. Atunci unde ce da cu biari? Ce da? Ce da la beuria? Mai ai mindori? Montos. Trei ale mindori. Meți magrave. Anu cu biari am magrave și noi. Au arabie. Cui ce ara? Tu gii. Te dăm și pe ინავლოგის ადგილზე მოვედით. აგერ ვართ უკვე სადაც ამიყვართ სახში. უმიკოს კონცები გადაუწყდა და მოკეთებთ. მოვედით ბიჭები. Მოკლედ მეგობრებო, ომიკო წავიდა სახლში, უკვე დიდი ხანია რაც მოვედით და ახლა მე ვიყოფები შტაბზე და დღეს აღმოშვაპირებთ დავანთოთ ცეცხლი და კაჭობილები და რაღაცები შევწოთ და ძალიან მაგარი საღამოგველის. ახლა ომიკოს ველოდები როდისკად მოვა და შემდეგ შემოგიერთდებით უფრო როდესაც დაღამდება. Მოკლედ ომიკოს მოვიდა, აი ეს. მოდი. შემოდი კადრში. ომიკოს მოვიდა. Ავო, ხო დავანთებთ ცეცხლს, დასაწავია რაღაცა ფიჩხები და ჩვენც გავერთობთ. მოკლედ მოვედით garaში. ეს ფურცლები გადმოიტანე. ეს და დავაწყოთ. ეს? არა. მე მაქვს ფურცლი. მეულები. ხოში შევიდა მაკლა. Ჩერანო. აუ, ჟალომაზი მენტიანა.
Okay, so we're going to talk about the vlog and we're going to talk about the peace.